მაგის პიროვნება. მომისმინე, ჩემ გამარჯობა, ჩემო მეგობრებო, არავინ არ გახ ერთი წამი გამიშვი. შენ ხო არ გაგიჟდი? არაფერ შუაში არა. იყო всё. არაფერ შუაში არა, ეხლა მელო, всё. და ნუ პოლიცია. გამარჯობა, ჩემო მეგობრებო. ძალიან მშვიდად ვარ, ვაფშე არაფერს არ ვაკეთე. ვარ მშვიდად. კარგად მოგეხსენებათ ეს აღნიშნული აქცია, რომელიც არ არის არც პარტიული, არც პოლიტიკური, გამოჩნდა პერსონა მიხეილ სააკაშვილი აღნიშნულ აქციაზე. მე ვემიჯნები ამ ადამიანს პირადად, ხალხს დავეხმარებიო. მე სიტყვა მაქვს ნათქვამი, რომ ევროპაში ქართველთან არაფერი არ მომივა. ეს რო ყოფილიყო საქართველოს მიწაზე, მე გავცემდი პასუხს მიხეილ სააკაშვილს, კაცს, რომელსაც ყველა გადაუდგა. ეხლა დაინახა აქ ხალხის ჯგუფი და მოვარდა, უნდა რომ გააფუჭოს ეს ყველაფერი. ეხლა გაჩვენებთ ხალხის რეაქციას მიხეილ სააკაშვილის მოსვლაზე. მე ვემიჯნები ამ ადამიანს, არ მაინტერესებს ეს ადამიანი, ტელეფონი მიჯდება, მაგრამ გეუბნებით. აგერ მე ეს ადამიანი არ არის არც აქციის ორგანიზატორი, არაფერი. იძახის რომ დავეხმარებიო. აგერ დაეხმაროს თუ ვინმეს ეხმარება, ნახოთ. გადავხედოთ რა. კი, მაგრამ არ მივცემ საშუალებას, რომ ამ ადამიანმა ეს რაღაც პოლიტიკური დივიდენდები მიიღოს რა. მე ამას ვპირდებით, რომ სააკაშვილს არ მივცემ არევ-დარევის უფლებას. არაფერს არ შვები, ძმაო. არაფერს არ შვებ ხმას არ ვცემ, უყურებ ძმა რა საკ. წამო, ერთი წამი. შეგხედეთ ვინ მოვიდა? წამო, წამო. დაგვიშალა აქცია. აუ, დაგვიშალა კი არა. გამარჯობა, მიშა მოვიდა? მიშა, მიშა, საკვარში გთხრიშა. გამარჯობა. დაეხმარე ხალხ. აქ პოლიტიკური აქცია არ გამართო. ეს არის ხალხის ემიგრანტების თავისუფალი. ჩვენ საქართველოში ვერავის ვერ დაუპირისპირდებით და არ ვაჩვენებთ არავის ჩვენ დაპირისპირებას. საქართველოა, კარგად იქნება. თუ შეგიძლია ხალხის დახმარება, დაეხმარე, პოლიტიკური აქცია არ გააკეთო. პოლიტიკური არ არის ეს, ემიგრანტების აქციაა რა. როგორ არის თქვენ ჩვენსკენ არ ჩვენსკენ. ხო, მაგარა, მაგრა თქვენსკენ. პოლიტიკური აქცია არ გააკეთო. ხალხს დაეხმაროს რა, აქ რა გვინდა ეს პოლიტიკური განცხადებები. აი ესეთი მდგომარეობაა რა, სააკაშვილი მოვარდა, ბუზები რო ახვევიან, ხო იცი? აი ესე მოვარდა, თაფლი ნახა. თაფლი ნახე? მომისმინე. გადავხედეთ ერთ წამი. ვაყურებინოთ ხალხს დაიკიდე. ხო, მაგრამ რაღაც ხო, აგერ როგორ ეხმარება ხალხს მიხეილ სააკაშვილი. აგერ გადავიღოთ, ხედავთ სულ ყველა სააკაშვილი როგორ ეხმარება ხალხს. იქით გაწი. მიდი, всё. ესე ბეჭი, არ გამეთიშოს რა. ნინიკო, ბავშვი სადაა? ბავშვი სადაა? მოდი რა, გადაიღე რა. ძალიან კარგია. ჩემი მეგობარია. უშუალოდ ეს გადაიღოს. არ გამაწყვეტინოთ ეს იქ ხო წერია? კი, ახლა. არ მეტი არ. აი, მოდი. აი, მოდი.. არა, აი. ეს ხო არ ანუ ვის თამაში ხდება ქართული ენის. იმიტომ რომ ზურაბიშვილები და სიტყვით ჩემო ხალხო მეგმართა. შინაგან რა კაცი იქ დაგეხმარება. ნინიკო, ბავშვი აიყვანე, წავედით. მადლობა რომ ერთად მიდექით. კაცი აგერ მოგხედავთ მიშა. მიდი მიშა, ხშირად გამიგაქვს ეხლა. წავედით ვინ? კოუჩი ჩემო გევლეთ მიყვარს ხარ ძალიან. სხვა ქალაქში რო ჩავალ არ ჩამოხვიდე რა. კარგად. წავედით რა, წავედით, კარგად იყავით ეგ გიშვენით. წამო გოგო, წამო რა ამას მოუთხარ. მიშა, მამა იყვირე რა, მიშა, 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 სად ვარ? მიშა. მახო. ხალხნო ძალიან მიყვარხართ, მაგრამ მე არ შემიძლია რა ეხლა აქ ჯდომა. ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, მე არა ვარ პოლიტიკური აქტივისტი ვიღაცის და არ მინდა ვიღაცებმა ნაციონალი, მაციონალი. მე ვარ ლევო რვაჩნავა, რომელსაც უაზრობთ უყვარს ხო და აქ ქართველი ხალხი. ვის მოიყვანა, იმას გაეცით პასუხი და ჩვენ მე მივდივარ შემოგევლეთ, ვისაც უნდა აგერ დაეხმარებთ ხარე ჩირაღდანი ერთ ადგილას. დიდი მადლობა ქართველ ხალხს. უბრალოდ პირობა მაქვს დადებული, რომ ქართველს ევროპაში არასოდეს დაუპირისპირდება. ეს რო ყოფილიყო საქართველოში, მე გავაძლობდი თავს. თვითონაც კარგად იცით.